სალამი ჩემო მეგობრებო. მოკლედ დღევანდელი დღე ძალიან პოზიტიურად დაიწყო რა და გუშინდელიც რა, ადამიანები მირეკავენ, მწერენ ზოგი და რა ვიცი, აი დედა მომიკვდეს, ისეთი ბედნიერი ვარ. ჩემს მეგობარს ძალიან უყვარხარ, დაბადების დღე მიულოცე, ჩემს ახლობელს შენი შემოქმედება მოგვწონს. აი ძალიან ბედნიერი ვარ ამით მართლა და მადლობას გიხდით ყველას და გულით და სულით გვპირდებით, რომ უფრო მაგარი ლექსები იქნება, ბევრად მაგარი. არის კიდევაც, მაგრამ ნუ რატომღაც ის აიტაცა ხალხმა. პრინციპში მეც ეგ მიყვარდა ყველაზე მეტად, მაგრამ ეხლა ვფიქრობ, რომ სხვა ეტაპზე ვარ წერის საერთოდ გადასული და დამიჯერეთ, თუ გაეცნობით ჩემ შემოქმედებას, ძალიან გაგისწორდებათ რა. მერე რა ვიცი, წიგნიც დავბეჭდოთ. კოჩნით, მადლობა ყველას, მიყვარხართ. სინამდვილეში სხვა არაფრის კეთება არ მინდა. არ ვარ მე პოლიტიკურად ანგაჟირებული ტიპი, უბრალოდ სიმართლის თქმა მიყვარს. არასოდეს არავინ არასოდეს არ დამიჩაგრია მართლა. თუ ვინმესთან რამე ზედმეტი მომსვლია, ბოდიშიც მომიხდია. არავისთვის ბოროტებას არ უსურვებ. არ ვარ რა ეგ ტიპი, რომ ვიღაცას რაღაცა ისე პირიქით ადამიანურად, ღვთისწყალობით. ჩვენ შეგვიძლია რომ ერთმანეთთან ვიყოთ კარგად, განურჩევლად ყველაფრისა. გთხოვთ რა, პატივი ვცეთ, გვიყვარდეს ერთმანეთი და დავაფასოთ. ეს არის მთავარი და მნიშვნელოვანი. კოცნით მიყვარხართ, ღმერთი გფარავდეთ ყველას. წავედი.